დაგიბრუნდით საფეხბურთო ჩელენჯებით. როგორც ხედავთ, ისევ თოვს და ისევ ძალიან მაგარი ამინდია, ცოტა ცივა. და მე და ჩემი ცოტა ნიკო, რომელიც ეხა შემოვარდება. ოპ, ვახჩ. მეგობრებო, ვიდეო მოიწონეთ, გამოიწერეთ არხი და ზარიზღირა კი გააქტიურეთ. და ჩვენი სტუმრები დღეს იქნებიან YouTube ლიგის ერთ-ერთი გამორჩეული გუნდი უბანზის ბიჭები, გეგა ჯაში და ანჯა. მებო, როგორ ხართ, ხო ხართ საფეხბურთო ხასიათზე? ძალიან კაი ამინდია, რა რა კაი. ჰაერი და ვანდერა იქნება ჩვენთან კიდე, რომლის Instagram-ით სამონათება და 2000 გამომწერზე იხდის. ყველას გვაინტერესებს მისი სექსუალური ტანი. გამოიწერეთ აუცილებლად ეს არხი. ვანდერა გავატიტულოთ. მეგობრებო, ვანჯას TikTok-ი გამოვიწეროთ, კრიპტოვალუტა, ვისაც გვაინტერესებს და უბანზეს არხი გამოვიწეროთ, გეგა ჯაში ჩვენი ძმაა. რა ხუძეა? რაღაცა ვერ გავჩერდები. რაღაცა აქვს დალეული გეგას, როგორც ჩანს, გეგას აქვს რაღაც დალეული, ვერ ჩერდება. და მოდი პირველი დავიწყო ძმებო, ჩვეულებრივ ფროზბალით. თვითონ დაარტყას. სტანდარტული რა შეხურება და თემა. ჩვეულებრივ. ვანდერ, ბურთებში დაგვეხმარე ძმაო ჯან. კროსბარ ჩელენჯი დავიწყეთ, თვითონ მოთამაშე დაარტყავს ოთხჯერ და მოდი ძმებო, სტუმრები ხართ და დაიწყეთ რა. გეგა, ბურთები გაასწორე, როგორც გაგიხარდება შენ. აუჩ. არ გაგიყინა ფეხები ბიჭო, აუ, ბიჭო, მართ ეს რეებს შვება, რა საკეთებ ფეხებზე? ერთი ესე ვცადოთ აბა. შეიძლება? არა, არა. თუ რა? Oh my god! ზამთრისები არ გიყენია? არა, ისევ ზაფხული გაზაფხულზე ვარ. კაი, ეხა ვიგებთ ანჯახს, ხო? აი ეს მოვიხსენი ხელს მიშლის. ეგ ამიდი მაშინ რო დაარტყე ეგრე. ვა, ძმებინა, ჰე. ისე შტანგებს არტყავს, ხო? კი, სხვათა შორის არ უჭირს, რაც არ უჭირს შტანგებია. ეხა დავეციე რა. ვა, რა ხდება თურმე აქ? ბარემ ბოლოს არა, კაი ბიჭო, მე მომწონს სადაც უყურებ. ვა, ძალიან კარგი. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, მომწონს ეს ყველაფერი, 4-დან 0. ცოტნე, მოდი დაარტყი რა შეიძლება. ბიჭო, მე მიყვარს რომ შენ რო ვერ იტან და მე რო ვიტან. აი, მაშინ მეგობრებო, სანამ დავარტყავ, შეგახსენებთ, რომ ჩვენი მეგობარი კომპანია Maxwin-ი. საიტზე გადასვლამდე გაეცანით საიტის ინფორმაციას. ეხლა კი განვაგრძობთ. დავაი, ოპა, ცოტნე, ეხლა ნახე, ცოტნე. მიდი ხედაში. აი გადავირბინე, მიდი. იტან. აქ თარზე კატა, იტან კი არა თარზე კატა, შავი კატა, თარზე კატა. ვაი, არ არის, არ არის. არა. კარგია, კარგია, სწორად მივდივართ მე მგონი რა. არ არის, ბიჭო, რა უნდა ტო? ძალიან მიხარია. არც ეს არ კარგია, არის, კარგია. არც ეს არ არის. ვაკეთო, ვერ ვარტყავ. მაგრამ ეს ხო უეჭველია, აბა რა არის, ბიჭო, მაგრამ მაინც გაყინული ვარ. და ეხლა რა პონტი არის, ანუ ეხლა შენ არტყავ. ანჯა, შენ ხო იცი მე რატომაც გავმაზრდე, ვიცოდი რომ შენ ოთხივეს გაარტყამდი. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო იმისთვის რომ ნახოთ ზამთრიდან თუ როგორ გადავდივართ პირდაპირ ზაფხულში. მოკლედ თუ ეხლა გავარტყი ოთხივეს, ესე იგი ბიტკოინი ავა 400,000-ზე, თუ სამივეს 300,000-ზე, თუ ორი 200,000-ზე, თუ ერთი დარჩება იმ ფასზე, იმიტომ რომ 100,000 უკვე არის, თუ ვაფშე ვერ გავარტყი, გაყიდე ბიტკოინები. ვიცი რომ ვერც ერთს გაარტყავს მიდი, და მედია ოთხს მოვიგებთ. გაიტან, რომ ჩემი 200-ივე ბიტკოინი გავყიდე, მიდი. ოი, აცილა სადაც აუ, ისე 300-ზეა რაღაცა. ჯერ, დავაი. ბიჭო 400-ზე მეგონა რომ ავიდოდა, მაგრამ რატ ხარ? ანჯა მოწრიდი დარეკავენ ანჯა. ბიჭო! ეს ეს ცოტნე, ცოტნე ძალიან ახი არ დაღუპო, და შენი მაინც ვიჯერა. აუ, ეხა განულდება თუ რას იძახი? არა, მინუსებში ვაფშე და ანჯა, არ ბულ მარკეტი დაღუპო, იქნება. მოიცა, გავყიდო ჯერ, მოიცა. ოპა! ანჯა, ჩემი პორტფოლიო გამოჩნდა! ანგარიში 1-0. გაყიდე, გაყიდე, ანუ სულ ვარ. მომწონს, დაწყება მომწონს, ცოტნე. იცი რა, რო არ დაარტყავ ეგ მომწონს. ძმებო, ანგარიში არის 1-0 და მოდი ეხა იცი რა იყო შემდეგი ჩვენ ცოტა რო გავხურდეთ მეკარე ვანდერაც გავახურო ცოტა გაიყინა. ერთი შეხებით დარტყმა, ორი შეხებით დარტყმა და სამი შეხებით, ანუ სამი მიიღო, გაისწორო დაარტყა შეგიძლია რა. კარგით. მოდი ჩვენ დავიწყებთ და განახებთ რა ჩელენჯია. ცოტნე მიდი გადადი იქეთ. ეხა რამდენიანი გინდა? ერთიანი დაიწყე რა. ოი მამა. კარგი ხარ. ყოჩა, ყოჩა. დავაი, ეხა ბოლო არ სამი შეხება. აი. მიიღე, გაისწორე. ვაიმე! ვამოს, ვამოს. ძალიან კარგია. შეაგდე რა. კარგია, კარგია. კაია, ცოტნე არა უშავს, ვანდერ კაი ხარ. ერთი. ნახე რა კარგი აქვს, თხო გაიტანე. ვაიმე რა მაგარი იყო! ო! ცოტნე სამი, აი გაძლევ, აჰა, სამიანია. ოპა, როგორც მიიღე, გაისწორე. ოპა, შეაგდე, ხო. Yes, yes. კარგია, ანუ ბიჭო, არ ველოდებოდი, მაგრამ ბაზარი. დაიწყე, მიდი. ერთიანი. ვაიმე ვანდერ ერთ-ერთი ძლიერი დარტყმის მქონე YouTube ლიგაზე. ოი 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 ოი. ანჯა. არა, აქ კუთხე უნდა ვერ გადახტე მოძრაობას თუ დაიჭერე. ხო, ვერ გადახტე 100 რეალზე. გაიხსენე. ანჯა გაიხსენე YouTube ლიგის გოლები. გაიხსენე მიმინო, კიდევ ვინ იყო? მავანი გაიხსენე. ოღონდ ჯგუფური მავანი. რატის ბარი ვერ გაიხსენე. აა, რატის ბარი ვერ გაიხსენე. ოიმე, შაუ რა გაწია ხელი. აუ, რა გაუშვა? რა გაუშვა ბიჭო? სამიანი დავაი. ბოლო იმედზე არ გეტყინა? ჩემი ნდობა არ შეიძლება, აჯე ერთი მაინც გაიტანე. მიდი. სამია? ვანდერ ბრახ! არა, გაიხსენე. კაი ხარ, ვანდერ მომწონხარ. ვანდერ მომწონხარ, ვანდერ. ერთიანი ხო? ანჯა. ერთიანი. ვაიმე, რა კაი გაუშვა, მეთქი ეგრევე შეაგდო. მე მეგონა რომ ფეხი მოგტყდებოდა, ანუ რაღაცა. არ გამოვრიცხავ მაგასაც. ისეთი რამდენიანი? ბიჭო, რეებიაც პროსტა შეხედე, ბიჭო, გიჟი არის. და ეს არის სხვათა შორის ორი კვირის წინ შევეხე პირველად ბურთს იმ ფინალის მერე. ჯვარი დიდი მყეზი რო დავიზიანე. და პენალი რო გამაზა. ორი. ვანდერ ეგ როგორ? ვანდერ! კაი რა! ყოველთვის ქონდა ამ ბიჭის იმედი რა. ვანდერ ეხლა თუ გაგიტანა ნიჩია და თუ აიღე ვიგებთ. გეგა, სამი შეხება, სამი წყნარი შეხება. წყნარი, კი. 7 ლაღი სერიოზული დასტოვინი შეხება. სამიანია? ვანდერ იკაცე ეხლა რაღაცა ქენი. 1 2 ოპა! რატო შეხება გაიტანა? შეხება რატო? ეს რო გაგეტანა დავხურავდი, თუმცა მართლა ვიძახი დედას გებისებ. არასერიოზულობას აქვს ადგილი ეხა და ყველაზე ხარ რა. მეგობრებო, შეგახსენებთ ჩვენი მეგობარი კომპანია MaxWin-ი. დამატებითი ინფორმაციისთვის კი გაეცანით საიტის წესებს. თავზე არ გცივა? ბიჭო, ხო, შეცვიდება მაგრამ. თავის ფაში რა. შემდეგი ჩელენჯი არის, გინდა ესე, ანუ ესე აკენწლ და შენიანს ისე აუგდებ და დაარტყავს. პროსტა ესე ვდგავართ და უნდა აუგდო და იმან ერთიანი უნდა დაარტყოს, ხო? თვითონ მოთამაშე დაარტყავს ორჯერ. მოდი დავიწყოთ. დავიწყოთ რა. ანჯა, ეს მაინც მოვიგოთ რა. დავიწყოთ არა? დავიწყოთ. დავიწყოთ. ერთ წამი გააჩერე რა კამერა რა, გააჩერე ერთ წამი, მაცად, მაცადე. გახურდი, გახურდი! ცოტა მოდი ვანახოთ ბიჭებს რაღაც ჩელენჯი. ხო გახურდი? აუ მართლა. ოღონდ იქ არ გადავაგდოთ რა, ერთი თხონა არის რა. აი იქ, იმიტომ რომ იქ ერთი გადავა ჩვენი ძმაკაცი მეზობელი არის. ნიკა TMG შეიძლება იცოდეთ რა, შეიძლება იცოდეთ. რა ჩალენჯი? რაღაცა იმით არის დაკავებული რა. ყიდვა გაყიდვით რითია? კრიპტოშია? კრიპტოშია მგონი. ხო, რა ხო. ცოტა შეაგდე რა, ხო მოვიგოთ რა უნდა რა. ვაიმე, კუთხე! ოუ რა მაგარი იყო ტო. შეაგდე ბიჭო! აბა რა! აიღო ჩემი. აბა რა! შენ რა გინდა ძმა? ვერ მაგარი ეტყივებოდა აი ამაში. მიდი, ეხა შე. დავაი ცოტა. აუ, ვერ დავარტყე, გაყინული ვარ. კაი ხარ, ძალიან კაია, ძალიან სტაბილურად. ეხლა მოდი, გეგის შენ და ბარემ მოიგე რა. საინტერესოა გეგა დაამთავრებს თუ არა ყველაფერს. მიდი გეგა. ვაიმე, ამას ვერ აიღებდი, ოღონდ კარგია. შენ კუთხეს ვერ აიღებდი. ბიჭო, ესე გვერდულად დავარტყა, იმენა დავარტყები. ვაიმე! კაი იყო. ვაიმე! ყველაფერი გოლი ხო არა? ტიპი არის 30 კილო, ყველა მოძრაობას აკეთებს. არა, ვაიმე, სადა? ძალიან ცუდი იყო. გოლ! გოლ! გოლ, წინა აჩქი ჭიჭება რატო და? ვანდი რა ბუტია შეჩემა რას? ძებო დარტყმა იყოს პენლები, აი თქვენ გადაწყვეტ თქვენ რომელიც გინდათ იმის. პენლები ჩვენია, ბიჭო, პენლები მოჭარი ჩვენია. მეგობრებო, შემდეგი ჩელენჯი კი იქნება პენალტები. თვითონ მოთამაშე დაარტყავს ორ პენალტს და ნახოთ თუ რა მოხდება. ოი. ვაიმე. თვითონ არ შევარდა. 2-0. ეს არის ჩემი რა, ჟორჟინიომ გადაიღო ჩემგან ეს პენალტი. ვაიმე! ოპა! და გვაკლდა. ხელი ხო არ გეტყინა ე? და ეხლა გეგა მიდი შენ. ან რა რომელსაც გინდა? მიდი, შენ დაარტყი ჯერ. ერთხელ კი ვანდეთ ბოლოს, მაგრამ არა, ჩვენც ვანდეთ თიდაშას. მერე რა, ეხლა იმან გამაზა, მე რა. რა როგორ დაუდგა? მე რა მოხდა ძმებო? მომწონს გეგა, მომწონს, კარგია, კარგია, კარგია. ბიჭი ფორმაში არ აგდებს. ანუ ეს აიღე და ო, ვანდერ გაშალე ხელი. კაია. ანუ ეხლა 2-1 ხო? კაია, კაია. კიდე შენ ორი გაიტანა, ხო, კი, ეგრეა. ა ცოტნე ორივე თუ გაიტანა ვიგებ? კი. თარსი კატა, შავი კატა, თარსი კატა. გვანერვიულებს? უნდა შეაგდო რა, დავაი რა. მარტივი. რა მარტივი ბიჭო, კაი რა. თამაში ვართ, თამაში. Game 7 baby. Game 7. შეაგდეს, თორე წავუგეთ ორი. ეხა ნიჩია არის და თუ აიღო მოგების შანსი. აიღოს, ვანდერ, მიდი ვანდერ. ნიჩიის შანსი გვაქვს იტოქში, ანჯა ორივე უნდა შეაგდო. ერთიც რო გამოდოს ვიგებთ. ვანდერ დაგეხიათ, ხო იცი? ანჯა იტანთ, ხო? ვანდერ, ბრავო! რა გააკეთო? წამო არა, არა, ფეხბურთი. 3-1 ანგარიში. და იმიტომ უნდა იქნება. ჩვენ მე და ანჯა ჩამოვყალიბდით, რომ ჩვენი კრიპტო და უძრავი ქონება არის. ფეხბურთს თქვენ დაგიტოვებთ. მეგობრებო, არხი გამოიწერეთ და დაალაიქეთ ვიდეო. ვიცით რომ მოგეწონათ ეს ვიდეო. მაყურებლის 80%-ს არ გაქვთ არხი გამოწერილი და ძალიან დიდი თხოვნაა რომ გამოვიწეროთ და ზარის ღელა კი გავაქტივოთ. უეჭველი რა ხალხო. მეგობრებო, გეგა ჯაშს აქვს პლეირუმი და მაფია. კი და სხვათა შორის ესეთი იდეა დამემბადა, რომ აი ამ ვიდეოს დადების დღიდან ერთკვირიანი პრომოკოდი შევუშვათ, ხიდეშა არის პრომოკოდი და 52%-იანი ფასდაკლება იქნება. ვა, ხაო. ეს მართლა მოსაწონი არის და იმსახურებს ამ პრემიებს. მადლობა ძმებო მოსვლისთვის. მადლობა პირიქით და კარგ ამინდშიც დაგპატიჟებთ. გამოვა ამინდები. სიამოვნებით მოვალთ. გამოიწერეთ, გამოიწერეთ. ყველაფერი ვაფშე, ყველა ინტერაქცია. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო და გემშვიდობებით.